ყველაზე მასშტაბური და მაღალბიუჯეტიანი წარმოდგენა ქართული თეატრის ისტორიაში რუსთაველის თეატრის სცენაზე ჩარლზ დიკენსის ოლივერ ტვისტის მიხედვით მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ სპექტაკლს დგამენ. ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრისა და რუსთაველის თეატრის ერთობლივ მიუზიკლს მაყურებელი ხვალი ხილავს. Репетиция генералურ რეპეტიციამდე ასე დაიწყო. მსახიობები სრულმზადყოფნაში არიან. ისინი ყველაზე საპასუხისმგებლო სპექტაკლის პრემიერისთვის ემზადებიან. ლონდონის მაცხოვრებლები ვართ. ვიღებთ მონაწილეობას ქუჩის სცენაში. ინგლისელი მწერლის ჩარლზ დიკენსის 200 წლის იუბილესთან დაკავშირებით ოლივერ ტვისტის მიხედვით რუსთაველის თეატრში ხვალ გრანდიოზული წარმოდგენა დაიქმნება. რუსთაველის თეატრის მსახიობებთან ერთად სპექტაკლში ოპერისა და ბალეტის თეატრის ორკესტრი და გუნდიც მონაწილეობს. უცნაური და ახლებური გრძნობა არის ამ რეჟიმში და ამ ვითარებაში მუშაობა. უპოვართა სახლიდან გამოქცეული მოზარდის ფათერაკები ცავს ისტორიის ქართულ ვერსიას რეჟისორი დავით საყვარელიძე დგამს. პირველად ხდება, როდესაც ლეგალიზებული ვესტენდის სპექტაკლი ჩამოდის საქართველოში. მინდა რომ საქართველოში ბავშვებმა ყველამ ნახონ ეს სპექტაკლი, თუნდაც ერთხელ მაინც. წარმოდგენა ორმოქმედებიანი იქნება და მასში მონაწილეობას 100-ზე მეტი მსახიობი მიიღებს. ჩემი როლი არის ერთ-ერთი ყველაზე ცუდი მოსაგონარი ალბათ ორლივერისთვის, იმიტომ რომ გადაეყრება ბოროტ ქურც დამკვლელს, რომელიც გზაზეც უცაბედად გადაირბენს ოლივერი და ბოლოს დაიხსნიან ჩემგან, ასე თუ შეიძლება ითქვას, და მე კლავენ. ნენსისა და ოლივერის როლს საკონკურსო პროგრამაში გამარჯვებული ბავშვები შეასრულებენ. როცა გადავედი ათაულში სკოლაში მომაკითხეს და იცით როგორ გამიხარდა, რომ ხმას ვერ ვიღებდი. თული არ არის, მაგრამ თავისგვარი პასუხისმგებლობა. საპასუხისმგებლო სპექტაკლში ონავარი ბიჭის როლს შესანიშნავად ირკებენ. ქართული ოლივერი ხვალ რუსთაველის თეატრში საპრემიერო ჩვენებაზე ყველა თაობის მაყურებელს ელის.